ჩვენ ვართ ვიდეო საღვთო სისტემების ყველაზე დიდი პროვაიდერი საქართველოში. ფიქრობთ, რომ ახალბედა ბიზნესებს ყველაზე მეტად ჭირდებათ დღეს მხარდაჭერა. აქედან გამომდინარე, მათ თავასობთ პროგრამა სტარტაპერის ფარგლებში, საღვთო პროგრამა Balance Cloud-ზე. რაც თავის მხრივ გულისხმობს პროგრამის გამოყენებას მხოლოდ მცირე ყოველთვიური გადასახადით. ამ პროექტის ფარგლებში სტარტაპერებს თავასობთ 6-თვიან უფასო Cloud მომსახურებას. Beauty Box-ი ეს არის სილამაზის ამანათი, რომელიც განკუთვნილია ქალბატონებისათვის. Და ის თავაზობს ხელშესახები პროდუქტების მოტანას მიზნობრივ მომხმარებლებამდე. კომპანიის დაფუძნებისთანავე ვიყენებთ Video Solutions-ის Balance-ის ბუღალტრული აღრიცხვის პროგრამას. მის რეპორტინგის სისტემა ძალიან მოხერხებულია ბიზნეს გადაწყვეტილებების მიღებაში, ასევე გადახდის სისტემა ძალიან კომფორტულია განსაკუთრებით სტარტაპისთვის, იმიტომ რომ თავიდან დიდი ინვესტიციის ჩადება არ გიწევს აღრიცხვიანობის სისტემაში და ყველა სტარტაპს მინდა ურჩიო, რომ გამოიყენონ Balance-ი თავისი ბუღალტრული აღრიცხვისთვის, იმიტომ რომ გაცილებით უფრო დახვეწილი არის ვიდრე სტანდარტული ბუღალტრული პროგრამები.